მოგესალმებით, მინდა გამოვეხმაო რომ მამუკამ დინარაძეს. ბატონო მამუკა, რატომ გაურბიხართ მთავარ კითხვას? რატომ ტოვებს ასობით ათასი ქართველი საქართველოს? რატომ გავიდა 2013 წლიდან დღემდე 800,000 მოქალაქე საქართველოდან? რატომ ცრუობთ, როდესაც ამბობთ, რომ ივანიშვილის მართველობის პერიოდში უფრო მეტი ქართველი შემოვიდა, ვიდრე გავიდა? Იგივე იცრუა პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე კვირის წინ პარლამენტში, მაშინ როცა საკუთარი სტატისტიკის დეპარტამენტის საიტზე გამოფენილია მთელი სტატისტიკა, ინფორმაცია და ექსელის ფაილებში დაჯამებულია ძალიან კარგად წასულები და შემოსულები და ძალიან კარგად ჩანს, რომ ასობით ათასი ქართველი წავიდა და აღარ დაბრუნებულა თქვენი მართველობის პერიოდში საქართველოში. თქვენ როგორ აჯამებთ სხვა მოქალაქეების და რუსეთიდან შემოსული მოქალაქეების ხარჯზე სვამთ დადებით ბალანს? არ გსხვენიათ? ან თქვენ ვერ ხვდებით, რომ ის დემოგრაფიული კატასტროფა, რაც ქვეყანაში ხდება, როდესაც შობადობას ბევრად აჭარბებს სიკვდილიანობა, გამპირობებულია დიდწილად იმით, რომ ახალგაზრდა ჯამთელი მოსახლეობისგან იცლება საქართველო? ტოვებენ საქართველოს რატომ? იმიტომ, რომ ვერ უმკლავდებიან გაზრდილ ფასებს, გაზრდილ გადასახადებს, არის უმუშევრობა, უპერსპექტივობა. ბატონო მამუკა, არ გცხვენიათ, როდესაც თქვენ და თქვენი გუნდის წევრები ღლიცინებთ ადამიანების გაჭირვებაზე, ღლიცინებთ გაზრდილ ფასებზე, დაცინით ადამიანებს, ვინც საკვებს ვერ ყიდულობს საკუთარი შვილებისთვის და მოხუცი მშობლებისთვის? ან სოფელში არ დადიხართ, ან რაიონებში არ დადიხართ? მე როგორც ვიცი, თქვენ და ჩემი წინაპრები ერთი სოფლიდან ყოფილან. აი, სოფელში რომ მიდიხართ, თუ დადიხართ, ვერ ხედავთ ირგვლივ მიტოვებულ სახლებს, ვერ ხედავთ მინაჩამტრეულ და ჭიშკარ მონგრეულ საკარმიდამოებს? ან თქვენს გარშემო არ გაგიგიათ დედების, მამების შესახებ, რომლებიც წავიდნენ და წლობით ვერ ხედავენ და ვერ უყურებენ თავიანთ შვილებს? ან თქვენ არ გაგიგიათ, რომ ადამიანები ტოვებენ ქვეყანას, იმიტომ რომ ვერ უმკლავდებიან გაორმაგებულ, გაოთხმაგებულ ფასებს, ვერ ყიდულობენ შვილებისთვის პროდუქტებს, რომ არ აქვთ საშუალება, რომ მოხუც მშობლებს მიხედონ? ამის შესახებ თქვენ არაფერი გაგიგიათ? ან ყველაფერს რო თავი დავანებოთ, გადავდოთ გვერდზე სტატისტიკა, პოლიტიკა, თქვენ ვერაცნობიერებთ, რომ რამდენიმე ათეულ წელიწადში ჩვენ როგორც ერთს დაგვიდგება ყოფნა არ ყოფნის საკითხი და პრობლემა? თუ ასე გაგრძელდა, თუ ასობით ათასმა ქართველმა და მოქალაქემ დატოვა საქართველო, ამას ვერაცნობიერებთ? ან რა კაცობა, ან რა ადამიანობა გაჭირვებულ ადამიანებზე სიცილი, ღლიცინი ადამიანებზე, ვისაც უჭირთ, ვინც გაზრდილ ფასებზე საუბრობს? ეს არის პოლიტიკოსობა კი არა, ეს არის ადამიანობა? მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბერში ყველაფერი ეს დასრულდება. მე დარწმუნებული ვარ, ქართველი ხალხი გამოგიტანთ პოლიტიკურ ვერდიქტს და მე დარწმუნებული ვარ, 26 ოქტომბრის შემდეგ თქვენ ვეღარასდროს დაცინებთ ქართველ ადამიანს, ვეღარასდროს დაცინებთ გაჭირვებულ ადამიანს და ვეღარასდროს იღლიცინებთ გაზრდილ ფასებზე და გაჭირვებაში მყოფ ადამიანებს.